ხვალ არის თუ თუ რაღაც 7 ნოემბერი თარიღებს რო შევხედავთ და არის გვახსოვს რომ ამ თარიღის დროს ორი წლის წინ მოხდა დიდი შეტაკება თბილისში პოლიციის ძალებსა და მასობრივ манифестаციას შორის. მე მინდა კარგად გესმოდეს რას ვნანობ მე იმ თარიღთან დაკავშირებით და რას არ ვნანობ. ის რომ პოლიციამ დაიცვა საზოგადოებრივ წესრიგში თან ისე რომ არავინ არ მოკვდარა ძართულ სიტუაციაში. ეს მრავალ ქვეყანაში ასე მოხდებოდა, თუ ხარ ცივილიზებული ქვეყანა, ეს არის სახელმწიფოს მოვალეობა და ეს არის სახელმწიფოს უფლება. და ის რომ ჩვენ და მათ შორის კარგად ვიცოდით, რომ ამაში იყო უცხოური ძალების მონაწილეობაც, თუმცა ეს არის ყოველდღე გადამწყვეტი, ეს მეთოდები გამოვიყენეთ, ეს იყო აუცილებლობა და ეს იყო ჩვენი მოვალეობა. მაგრამ სიტუაცია იქ არ უნდა მისულიყო. სიტუაცია თავისთავად იმაში კი არის, რომ შეტაკება ხდება დემონსტრაციასა და სამთავრობო ძალებით და წესებით პოლიციის ძალებს შორის. სიტუაცია იყო ის, რომ ოპოზიციის დიდი სპექტრი თლიანად თითქმის თლიანად და მთავრობა აღმოჩნდნენ რადიკალურად დაპირისპირებული პრაქტიკულად ყველა საკითხს. ეს იყო ძალიან დიდი გაკვეთილი ყველა ჩვენის თქვენისთვის. გაკვეთი რომ თავრობა შეიძლება მეტი ახსნა განმარტება, მეტი მოთმენა, მეტი მოსმენის უნარი და განმარტება და აუცილებლად იმის რომ ექსტრემიზმი არის დამღუპველი საქართველოსთვის. იმიტომ რომ ყოველჯერზე როცა ჩვენ ვუტევთ ერთმანეთს და თავს ვესხმით ერთმანეთს, ჩვენ უგზავნით მოსაწოს ტერს, რომელიც ამჟამად დაპონაკებულია კავკასიის მეორე მხარეს, უგზავნით მათ მოსაწოს თვითონ დაგვესხას ჩვენ თავს. აი ისტერიულად უნდა და ბევრს ძალადობის გამოწვევა თბილისში. თქვენ ნახეთ რომ პოლიტიკური სპექტრის მათ შორის ოპოზიციური უმეტესი და წამყვანი ნაწილი თლიანად ჩამოშორდა ამ ლოზუნგებს და თლიანად გადმოვიდა დიალოგის და მოლაპარაკების ხარეს. და ეს არის სწორი.